დაჩიშე მერე. ტრ տ տ տ ტრ տ տ տ տ ტრ տ ტ ტ ტ. ბიჭო, პროსტა რა არ იცი? დრ დ დ დ დ-ს ამბობ. ტ ტ ტ. ტ არის. ტ ტ. აა, კაი, კაი, თავიდან, თავიდან. თოკა ასწავლე? არა, არა, არა. თქვა, ტ ჩასვი დ-ს მაგივრად. მიდი აბა. всё. ტრ ტ ტ ტ ტ ტ ტ ტ. არა, ბიჭო, უყურე. ტრ ტ ტ ტ ტრ ტ ტ ტ ტ ტრ ტ ტ ტ ტ ტ ტ. აა, всё, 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 всё. ურევს ხალხს. ტრ ტ ტ ტ ტრ ტ ტ ტ ტ. მე მუნინ დრაივერის პარპროჭა და დანაბოიში კი ვართ ხალხო. ესე იგი, წეღან უნდა და ამით დაწყება და მოდი ამით დავიწყოთ წამი, დავაი. მარტივი დანა. 3000 კილოგრამი ვართ. არა, დღეს სამურაიმ თქვა. ეს არ, ხო, ეს არ მომეწონა ეხა მეც. კარგი. აბა რა ვიცით, ისეთი რაც, ო, ეს ახალია რაღაცა, ვნახოთ აბა. არა, ესეთი ყუთი არ ვარგა. არ ხო, ესეთი ყუთი არ ვარგა. აბა ესეც დაახლოებით, მაგრამ ერთის ცდა ღირს. არის ვარიანტი რომ ამან გაისროლოს რამე. ისეთი, კაიფი. ვულკანი ჯობს. სულ არაფერს. 20x და აი აქ გაჩერდება. თუ აქ გაჩერდა, ყველა მაღიარებთ კომენტარებში და არხს unsubscribe-ს გაუკეთებთ. არ გაჩერდა. კარგი. მაილსტორმი 5 ცალი. და შემდეგზე ბიჭები ირჩევენ ყველას რა ვაფშე. რა ძიჩივო, რა ძი კაიფა. ყველაფერი არ გაგებ, დანას რო დააგდებს ეგ ისაბ. დავაი, შენ მითხარი, რამდენი x-ზე გინდა და სად? ეხა ნახე, 10 x დავუშვათ. 10, სად მითხარი? ოღონდ აი ტოჩკა მითხარი. გადავუშვათ. ხო, აი საათი მითხარი, საათი მითხარი. საათი. 7, 7 პატარა ის რა. ოდნავ მარჯვნივ. ეს. აი ეგრე. всё. ანუ მარტივად პანდორა წამოვიდა რა. არა, ზევით არის, ზევით გაჩერდება. ეს რაღაც შეცდომა. არა, არა, არ გამოვიდა. კაი, თოკა. მურა. რომელი გინდა ჩემო პატარა? მანახე რეებია. ზევით არის. რა ყველაფერია შეჩი. ეხა ჩამოვედი შეჩება ზევით უფასოებია. ზევით ნახე, ზევით ერთი. სთი ზევით ერთით. აი სტილ სამურაი. თუ ეგ გახსენით უკვე? გავხსენით შეჩემა. მაშინ ნუ ჩამო. აი ზევით. ღმერთო რა კაი кейსი ხედა. LTV. გვერდზე, ეგ. ხალხო, სპაროუსთან გვაქვს ჩელენჯი. თუ იმაზე მეტს დააგდებს. თუ იმაზე მეტს დააგდებს, ვიდრე აირჩევს. სწორი, სწორი. მიგვყავს. მიდი, სპარო. ნებისმიერი აირჩიე. თუ იმაზე მეტიანი იქნება, ვიდრე ანუ ყუთი ღირს, ავტომატურად მიდიხარ. დავაი, მიდი. სპარო, სანამ ეტყვი, 360 ნოუსკოუპი გავუშვი რა. კი. ეს? აი უეჭველი. ხო. მე მგონი შანსი გამოწე, იმიტომ რომ ამაში ძალიან დაბალშანსიანებია, მე მგონი. არა, ჩემი აზრით ვინც რისკავს ის იგებს. ვახ. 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 ჩემი სპარო. დედა, მე მგონი ესე ერთწლიანი ულიმიტო მოიგე. ესე ძალიან თუ უნდა და წასვლა მე რა ვიცოდი. კაი ხო ეს გაუვარდა ხალხო ერთიც. ჩემს ახლა ვაიმე. მაგიტო ვთქვი დაბალშანსიანებია ბევრი თქო. ერთი გაიც. ხო გითხარი, ნახე როგორ გაუმართლა ძმობას გაფიცებ? ნახე როგორ გაუმართლა, პროსტა ამის შანსი არის 44%, ბიჭო. ამისიც შეხედე როგორ გაუმართლა. ძაღლ, მე ვაღიარებ ხალხო სფაროს, თქვენ არ ვიცი. კაი, ბეთლი. Great. S S S S და მოდი ნოვოსკოპი შევაგდოთ, ერთი უეჭველი და ერთი ეს. ეგ არის, ხუთზე ვართ, ოთხი კაცი უეჭველი და ამათ ყველას მოვუგებთ ხალხო, არანაირი crazy mode, მე იმედი მაქვს, რომ ყველას მოვუგებთ. Start, დავაი. თოკა რა სიტყვი მოვიგებთ თუ არა, უცბად მითხარე. ზიარო. ო, წინ გაიჭრა ბიძა, რას პირაზე არ ხარ? კიდე წინ გაიჭრა. კიდე წინ ვართ. მიდი ახლა, მიდი იკადრე უკადრებელი. მიყევ დავითის მცნებასა ჯერ მწარე ჭამკვლავ ტკბილი თუ ეძებ გემოვნებას. მიდი მოგვეცი რამე სპაროუსთვის. კარგი ხარ? ერთიც, სიმშვიდე. სიმშვიდე, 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 სიწყნარე, ხო, მოვიგეთ. მოვიგეთ. იმაზე მეტი უეჭველი იქნება. ხო? რამდენია? 1200. იდეალური. იმენა იდეალური. ეხლა გავაკეთოთ ბობოლა. აი თქვენ რაც გინდათ მითხარით. 100-იანზე ზევით მაგალითად. დავაი მითხარით რომელი 360 თუ არის ეგ აი ნოუსკოპის ზემოთ. აჰა, ერთი ჩაუსვი ამას. სპაროუ რომელი გინდა? თუ გინდა ჩამოუყვები და ისე აირჩიეთ. კაი, ჩამოსქროლე. აი ეს butterfly ჩასვი ერთი. რომელიო? წითელი რო არის. M9 ჩასვი, ბაიონეტი. აჰა. აი ეგ. დავაი, კიდე უნდა ავირჩიოთ. 1200 გვაქვს. აი მწვანე ჰიდროპანიკ გარდენი ვაწერი. თქვენ? რავი, ჯემი ჩასვი ზევით რო იყო ერთი. რა ჩავსვა? აი მაგის გვერდზე. ზევით. წითელი რო არის. ეს? აჰა, სპაროუ. აა, დაგვრჩა რამდენი? 90, კაი, 80-ის ზევით ვნახოთ. და ჩავსვათ რამე ისეთი ჩვეულებრივი ლაითი. აი 90-იანი 2 ცენტი გვაკლდება, ბიჭო. არა, არა, რატო? 37 ღირს. არა. კაი, ეგ არ მაილსტორმი, დავაი. რა, ბიჭო, ის ოთხ კაცში მე მგონი ბევრია რა. თუ გავუშვათ, გავრისკოთ. თუ გავრისკავთ, ძალიან ბევრი შეგვიძლია მოვიგოთ. რა თქმა უნდა, ვინც რისკავს ის იგებს? რა თქმა უნდა. რო მეც ეგრე ვიცი რა, ზახლი. დიახ, მეც. დავაი, ერთი ექსკლუზივი, რომ ესენი ეგრევე აი აქ, გთხოვ. ეს მესამე არ მომწონს. მესამე. ო, არა უშავს. შეგვიძლია. კარგი ხარ. ოპ. ა იმან მოხსნა. ის უფრო კარგი არა? მეორე. მგონი შენ მოიგე. არა ბიჭო, როგორ? საშინელება. კარგი. სფაროუს წყალობით ჩვენ დავრჩით ისევ იმ ხოდზე, როგორც ვიყავით. ასე რომ შემდეგ ვიდეოსაც ამ ხოდით ვაგრძელებთ და ვეცდებით, რომ 20-ზე ავიდეთ. შემდეგ ვიდეომდე ხალხო, აღწერაში იქნება ის ლინკი, რასაც ეძებთ. დროებით.